Badul premier ministru, specialul operației Vizaleva, stațiune pe Vizaleva, dar am avut specialul operației Vizaleva, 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 ძალები დღესაც აქცევს წარმოადგენდა იმ ელიტურ სპეციალისტულების ქვედა აბზოლო წარმატებები. ქართულ სპეციალურ მებრძოლებს საქართველოს შეერაღებულ ძალებში, სელაში და სამშვიდობო მისიებში ვაჭრულ მებრძოლებს. გენერალი ზაზა გოგავა 2006-2009 წლებში პოლკოვნიკი მოგესალმებით ბატონებო. მივესალმები სპეციალური ოპერაციების ძალებს. გილოცავთ მთელ შემადგენლობას. ყველა ჯარისკაც და მეთაურს პროფესიულ დღესასწაულს. 14 წელია თქვენ უმნიშვნელოვანეს და უაღრესად საპატიო საქმეს ემსახურებით. გერკვა საქართველოს ჯარისკაცი უდიდესი პატივია. თქვენ სამშობლოს სადარაჯოზე ხალხისა და ქვეყნის სამსახურში გახართ. ერთგულებით საქმისწონითა და დიდი პასუხისმგებლობით ასრულებ დაკისრებულ მოვალეობას. როგორც ქვეყნის შიგნით, ისე მის ფარგლებს გარეთ. თქვენი საბრძოლო წარმატებები შეუპოვრობისა და სიმდიდრის მაგალითია. სპეციალური დანიშნულების ქვედანაყოფების საბრძოლო შემართება საბრძოლო ტრადიციების სანიმუშოა ჩვენი ქვეყნის შეერაღებულ ძალებისთვის.
თქვენი სამსახური განსაკუთრებულ მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად. ეს არის საქმე, რომელსაც სჭირდება მაღალი პროფესიონალიზმი და ჩვენ ვამაყობთ თქვენი პროფესიონალიზმით. გისურვებთ ყველას, ღირსეულად იდგეთ ქვეყნის სამსახურში და თქვენი წვლილი შეიტანოთ საქართველოს მშვიდობიანი დემოკრატიული განვითარების პროცესში. კიდევ ერთხელ გილოცავთ ყველას დღევანდელ დღეს. მე გილოცავთ დღევანდელ დღეს. ეს ის დღეა, როდესაც საქართველოში პირველად ჩაეყარა საფუძველი სწრაფი რეაგირების სპეციალური ოპერაციების ძალებს. მადლობა სუხტი ყველა მეთაურს, ვინც ამ წლების განმავლობაში დაუღალავად შრომობდა, რომ დღეს ჩვენი სპეციალური ოპერაციების ძალები იყოს მობილური, სწრაფი რეაგირების შესაძლებლობის მქონე და იყოს საიმედო. მე აქვე მინდა განსაკუთრებული მადლობა კიდევ ერთხელ გადაუხადო ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობისთვის და სპეციალური საერთაშორისო ოპერაციებისას დაჭრილ ჩვენ გმირებს. თქვენ ხართ მეტრი, საზომი და სტანდარტის დამწესებელი არამარტო სამხედროებისთვის, მთელი ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებისთვის. დიდი მადლობა ქვეყნის სამსახურისთვის. მე მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო აწუკვე პრემიერ-მინისტრს ბატონ ღარიბაშვილს, რომელმაც ყველაფერი გააკეთა ბოლო ერთი წლის განმავლობაში, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს და ჩვენი შეარაღებული ძალების სპეციალური ოპერაციების ძალების კოორდინაცია, ურთიერთქმედება ამაღლებულიყო. ჩვენ დღეს მართლაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ არ არსებობს ამოცანა, რომელიც შეიძლება დაესვას თქვენი და შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეციალური ძალების წინაშე და თქვენის ვერ გადაწყვიტოთ. გისურვებთ წარმატებებს და კიდევ ერთხელ მადლობა ქვეყნის სამსახურისთვის. ღმერთი იყოს თქვენი საქართველოს შეარაღებული ძალების მფარველი. მადლობა. ეს არის ერთ-ერთი უნიშნულოვანესი დღეს სპეციალური ოპერაციების ძალებისთვის, მისი პირადი შემადგენლობისთვის. დიდი მადლობა მინდა მოუხადო მოწვეულ სტუმრებს, ბატონ პრემიერ-მინისტრს, ბატონ მინისტრს, თავდაცვის მინისტრს, გაერთიანებული შტაბის უფროსს, მოწვეულ სტუმრებს უყველას. დღეს ჩვენ შევეცადეთ, გვეჩვენებია პატარა საჩვენებელი თუ რისი გაკეთება შეუძლია სპეციალური ოპერაციების ძალებს. ჩვენ დღეს უყოლანი ამაყები ვართ. ჩვენ ამაყები ვართ იმით, რომ ყავს ესეთი შეერაღებული ძალები, ყავს ესეთი სპეციალური ოპერაციების ძალები, სპეცდანიშნულების ძალები. მე ამაყი ვარ, რომ ვარ მათი ხელმძღვანელი.